გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. ზაზა ჭითანავასთან ერთად. ვუსმენთ ერთმანეთს. მოგესალმებით, პირდაპირ ეთერშია გადაცემა ვუსმენთ ერთმანეთს, ჟურნალისტი ზაზა ჭითანავა გახლავართ. დღეს ჩვენ ზამთრის კურორტებზე ვსაუბრობთ, ინტერაქტივის კითხვა შემდეგი. როგორ აფასებთ ზამთრის კურორტების პოტენციალს ჩვენ ქვეყანაში 292-11-88 ან 292-11-88 რადიო იმედის პირდაპირ ეთერის ტელეფონის ნომრები, სადაც შეგიძლიათ დარეკოთ და ამ თემაზე დასვათ კითხვები. ჩვენ ამ თემაზე დღეს ვისაუბრებთ ვისთან თუ არა ბატონ სანდრო ონოფრიშვილთან, რომელიც მთის კურორტების განვითარების კომპანიას ხელმძღვანელობს. საღამშვიდობისა. საღამშვიდობისა, მივესალმებით თქვენს მენელს. დიდი მადლობა რომ მოახერხეთ და თქვენთვის აქტიურ სეზონზე გამონახეთ რადიო სტუდიაში მოსვლის დრო. მადლობა დაპატიჟებისთვის. მოკლედ პირველი სიახლე რითიც უნდა დავიწყოთ ჩვენი დიალოგი, ეს არის მესტიიდან ჰაწვალამდე საბაგირო გზის გახსნა მოქმედება და ძალიან მაინტერესებს როგორ არის მოქმედება და რაც მე წავიკითხე არის 6 ადგილიანი ხო და მესტიის ცენტრიდან რა ადგილიდან გეტყვით ეხავე ეს იგი 23 დეკემბერს აზეიმოდ გაიხსნა ეს საბაგირო არის სოფლიოში ერთ-ერთი წამყვანი კომპანიის დოპელმაიერის მიერ წარმოებული და დამონტაჟებული თვითონ საბაგირო არის 6 კაციანი სავარძლის ტიპის და არის 1270 მეტრის სიგრძის არის სრულიად ახალი და როდესაც ადამიანს კურორტ-აწვალზე მისასვლელად ჭირდებოდა დაახლოებით 25 წუთი 30 წუთი მანქანით ამ საბაგიროთი შესაძლებელია 5 წუთში მოხვდეს ადამიანი ამ კურორტზე და წტომა ძალიან გააძულდა. ეს არის მუზეუმის მიმდებარი ტერიტორიიდან დაახლოებით 300 მეტრში მუზეუმიდან სადაც ზაფხულისთვის კეთილმოწყობილი დიდი საზოგადოებრივი პარკინგი და ძალიან მისაწვდომი იქნება ყველა ადამიანისთვის და ვიზიტორისთვის და ჩვენ ვფიქრობთ რომ ბევრად გაზრის კურორტ-აწვალზე მისასვლელი ადამიანების რაოდენობას ვიზიტორების ამ საბაგიროთი. ეს იქნება ასევე ხელშეწყობა თქვენი იმ პრინციპისა რომ ზამთრის კურორტად ცნობილი კურორტები ზაფხულშიც აქტიურად იყოს, მესტიეს რა გარეკლია ზაფხულში. არაკლია ნამდვილად ზამთარი პირიქით უფრო ასე ვთქვათ წირია, მაგრამ რა ვიცი ყველანაირი ჯავშნებით ხვდებით რომ ზამთარი ძალიან კარგი გველის მესტიაში. ძალიან კარგი არის ასეთი ინფრასტრუქტურული შესაძლებლობა დამსვენებლებისთვის, რომ იგივე ზამთარში, როდესაც იქ თოვლია, მოყინულია, ცოტა რთულდება, მიუხედავად იმისა, რომ სვანეთში არ არის, ასე ვთქვათ, სიმწირე სპეციალური მიკროავტობუსებისა, ხო? მაგრამ ეს ძალიან დიდი შეღავათია. ასეთივე პრობლემა დგას იგივე მესტიიდან, ცენტრიდან თეთნულთისკენ გზაზე მიმავალი ადამიანებისთვის და დიახ და თეთნულზე მიმოვალი გზა, ასე 18 კილომეტრი რასაკვირველია, ჯობია რომ იყოს საბაგიროთი დაკავშირებული, ამიტომ ეკონომიკის სამინისტროს აქ ამ წუთას მუშაობს კომპანია გეოგრაფიკთან ერთად, რომ კეთდება მულახის თემის მასტერ პლანი ან განვითარების გეგმა და განაშენების რეგულირების გეგმა, რომლის მიხედვითაც ჩვენ რომელიც იანვრის ბოლოს დამთავრდება, ჩვენ გვეცოდინება თუ სად უნდა დაიდგას საბაგირო, რომელიც მულახის თემს დააკავშირებს თეთნულს. ეს არის დაახლოებით 2 კილომეტრნახევრიანი საბაგირო, ძალიან დიდი საბაგირო, რომელიც უნდა დამონტაჟდეს აქ და ეს განხორციელდება ალბათ 2019 წელს და წვდომა გაადვილდება 1 ათად უკვე კურორტ თეთნულზეც. ასაგებია. სვანეთის თემა რო ამოვწროთ, ასე ვთქვათ, ზამთრის კურორტებიდან. ჩვენ სიახლე გვაქვს ძალიან გვიხარია მაღალთეა სოფლებში სვანეთის კერძოდ უშხანარში, მაზერში, უშგულში და ეცერში და დაბა მესტიაში, ქვემო სვანეთში ჩვენ დავამონტაჟეთ პატარა მცირე ზომის საბაგიროები, რომლებიც ფუნქციონირებას დაწყებული აქვს რამოდენიმე და იანვრის ბოლოს ყველა დამონტაჟებული და ჩართული იქნება. ეს არის პირველ რიგში ადგილობრივი ახალგაზრდობისთვის, რომ მათ ძალიან უყვართ თხილამურებით სრიალი და შესაძლებელია ბავშვების ჩართულობით ჩვენ უახლოეს მომავალში მივიღოთ ძალიან სერიოზული სპორტსმენები, რომლებიც ყოველდღიურად ივარჯიშებენ ამ საბაგიროებზე და საბაგიროთი და აგრეთვე ძალიან
მიმზიდველია ტურისტებისთვის, რომლებიც ავლენ მაგალითად უშგულში და ნახავენ აქ შეიძლება სრიალი და თხილამურებიც იქ არის ყველაფერი და ძალიან სერიოზული გამოწვევა იქნება და ფიქრობ რომ ძალიან პოპულარული უნდა იყოს ეს საბაგიროები. ანუ ჰაწვალისა და თეთმულდის გარდა რომლებიც ვიცით რომ თეთმულდი განსაკუთრებით ასე ვთქვათ უნივერსალურია და მეგა არის ჩვენ ქართულ სათხილამურო სივრცეებს შორის გამოდის რომ სვანეთის სოფლებში აკეთებთ ალბათ შედარებით ლოკალური საბაგიროები 300 მეტრიანი დაახლოებით სიგრძის საბაგიროები რომლებიც ერთი ნახვადღის ბავშვები რომელიც ახლა ჩავრთეთ თქვათ მაზერში ბეჩოში ასე ვთქვათ ჩავრთეთ საბაგიროები როგორ ბედიერი იყვნენ ადგილობრივი ბავშვები როდესაც უკვე ამ საბაგიროთი დაიწყეს სარგებლობა და მე ვფიქრობ რომ ძალიან მაგარი სპორტსმენები გვეყოლება მალე იმიტომ რომ ეს ხალხი ყოველთვის ოცნებობდნენ რომ ქონოდათ სასრიალო ტრასა და ამ წუთას აქვთ. ის რომ სოფლებში ლოკალურად უზრუნველყავით მსგავსი შესაძლებლობა საბაგიროების უზრუნველყოფა ეს იდეა თქვენი იყო თუ ასე ვთქვათ საერთო მთავრობის იმ წარმომადგენლების მიერ ეს არის იმ დაკვირვების შედეგი და კერძოდ ესე არ ვიტყვი ვისი რა იდეა იყო მაგრამ გეტყვით რომ ერთობლივი გადაწყვეტილება იმიტომ რომ ბევრი ვიფიქრეთ ამ თემაზე და გადაწყვეტილება მივიღეთ რომ გაგვეკეთებია ეს ძალიან ჭირდებოდა სვანეთს აი საბაგირო არა მარტო ასე ვთქვათ სასრიალო ტრასა ეს ერთგვარი ეკონომიკად შედის იმიტომ რომ იქ შესაძლებელია ადგილობრივ მოსახლეობამ ვინმე კაფე გააკეთოს ვიღაცა თხილამურების გაქირავებას გააკეთებს და ეს უკვე ასე ვთქვათ ბიზნესის წარმოქმნის ერთ-ერთი საშუალებაა თან არ ამგონია ამ მოკლე სიგრძის საბაგიროების მიმდებარედ ფერდობები იყოს ისე რთული მაღალი სირთულის მქონე მოთხილამურეებისთვის და მოყვარულებისთვის ასე ვთქვათ არის მიმზიდველი ხო? კი ბატონო ყველასთვის მიმზიდველია მასე ერთ-ერთი ყველაზე რთული ალბათ არის მაზერის საბაგირო რომელიც სპორტულია მაგრამ ადგილობრივები რომლებიც კარგად თხილამურობენ ბავშვები ისიც თავისუფლად ართმევენ თავს ამ ტრასას ამით ფაქტობრივად ორ კურდღელს იჭერთ ერთი ტურისტი რომელმაც არ იცის თხილამურით ასე ვთქვათ რთულ ტრასებზე სიარულს ვერ გაახერხებს ჩავა იმ სოფელში იქნება და სოფლიდან გაუსვლელად შეუძლია და ძალიან დიდი ეფექტი ექნება და აქ უკვე იმიტომ რომ მაგალითად ბეჩოში ჩახვედი მაზერში მიხვედი უშფის ძირას არის ეს სოფელი განთავსებული უშუალოდ ხედავ მარჯვენა მხარეს რომ არის ფანტასტიკური ძალიან კარგი ხარისხის საბაგირო და ძალიან კარგი ტრასა და შეგიძლია ისრიალო ძალიან კარგია ვფიქრობ რომ პოპულარული იქნება ჩვენთან საქართველოში თქვენი უზრუნველყოფით ასე ვთქვათ ყველა მთის ყველა კურორტზე საბაგიროების მომსახურების ხრივ ერთიანი ბარათი მოქმედებს ამ შემთხვევაში როგორ არის აი ამ ლოკალურ საბაგიროებზე ეს უფასოა იმიტომ რომ ჩვენ ფიქრობთ რომ პირველი წელიწადი აუცილებლად უნდა იყოს უფასო რომ უფრო პოპულარული გახდეს ეს საბაგიროები შემდეგ ალბათ გამგეობა უკვე გადაწყვეტავს თუ როგორ მოიქცეს ასაკურველია შესაძლებელია უკვე დღიური აბონემენტების გაყიდოს წელიწადამდელ წელს აუცილებლად იქნება უფასო თავისთავად ადგილობრივებისთვის ისაც უფასოა და იგივე ახლად გახსნილი მესტიიდან ჰაწოლამდე საბაგიროს ღირებულება? მისი ღირებულება არის 10 ლარი ორი გზა და როგორც იცით ბილეთები საქართველოში საბაგიროების არის სოფლის ყველაზე იაფი. არც ერთ ქვეყანაში ესეთი იაფი ბილეთი არ ღირს და ამას ვაკეთებთ იმ მიზეზით რომ ქართველები უფრო ჩართულები იყვნენ ამ სპორტში და უფრო მეტი ისიამოვნონ და ეს ატრაქციონი როგორც გვაქვს ყველა კურორტზე იყოს ხელმისაწვდომი ყველასთვის. გასაგებია და აქაც ბარათზე ჩატვირთვის სისტემა მოქმედებს. შესაძლებელია ეგრეც იყოს, არ ვიცი ზუსტად ჯერ არ მოგვიფიქრებია, თუმცა ჯერჯერობით ერთ წელი უფასო იქნება და ვნახოთ როგორ რამდენ წუთს ერთი წელი უფასოა? არის ახალი საბაგიროზე ბარათი ჩვეულებრივად მოქმედებს. და დაახლოებით რა დრო უნდება? 5 წუთი. 5 წუთი რა. 5 წუთში ადიხარ კურორტაწვალზე კი ბატონო. დროსა და დრო და კომფორტი ძალიან კარგია. უპირატესობა. კი და ზაფხულში ძალიან პოპულარულია. ეხლა ძალიან პოპულარულია, მაგრამ ზაფხულში უფრო პოპულარული იქნება. რა ხდება ჰაწვალზე არა უკაცრავად თეთმულზე ჰაწვალდი გასაგები არა ბაკურიანში ამ გადავალთ თეთმულდის ტრასებზე რამდენად თეთმულზე გეგმაში რაც იყო რამდენად მივედით ბოლომდე კი ბატონო თეთმულზე იმდენი თოლი მოვიდა რომ 2 დღეა ტრასებს ვამზადებთ პირობას გაძლევთ უკვე რომ ამ სეზონზე უკვე
მთელი სეზონის საკმარისი თოვლი გვაქვს. თეთრულზე. გასაგებია. ხო და ხვალიდან უკვე ჩაირთვება უფრო ასე ვთქვათ ფუნქციონირებას დაიწყებს თლიანად უკვე კურორტი. ჩვენ წელს დავამონტაჟეთ ერთი საბაგირო ტექნიკურად გამართული უბრალოდ დარჩენილია რევიზირება საფრანგეთის ხარის მიერ და იანვარში როგორც ვიცი ჩამოვლენდა ამ პატარა საბაგიროსაც გავუშვებთ. თეთრული ძათ არის უკვე ტურისტების მისაღებად გუშინ მაგალითად ტურისტებს ძალიან უნდათ სრიალი, მაგრამ ძალიან დიდი თოვლი იყო და ვერ გავრისკეთ გახსნა, იმიტომ რომ ტრასებს მომზადება ჭირდებოდა და ახლა საერთო ჯამში თეთრულზე რამდენ კილომეტრიანი ტრასა გვაქვს? 30 კილომეტრამდე 10 კილომეტრი ტრასა გვაქვს თეთრულზე. 30 კილომეტრამდე და თეთრული მომავალია საქართველოს მე თუ მკითხავ, ძალიან დიდი პოტენციალი აქვს. ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილის დასრულებამდე დარჩა 4 წუთი დაახლოებით და მოდით დასვათ ჯერ დასავლეთ საქართველოს მოვიდეთ და მე გამოვიდეთ აღმოსავლეთ. იქით აჭარიდან გოდერძამდე ყველაზე დიდი პრობლემა იყო ყოველთვის გზა. კი ბატონო. თუ გვაქვს ამგვარი რამე სიახლე და რა ხდება უკვე უშუალოდ გოდერძის რასაკვირველი ბევრი სიახლეები გვაქვს. ინფრასტრუქტურის სამინისტრო უკვე დაწყებული აქვს მიწის გამოსყიდვა ადგილობრივი მოსახლეობის გზისთვის. პროექტი გამზადებულია, ტენდერში გამარჯვებული კომპანია წავთ, როგორც ვიცი და გაზაფხულიდან იწყება უკვე ფაქტობრივი მუშაობა. 2 ზაფხულის განმავლობაში ფიქრობთ, რომ ეს გზა გაკეთდება და წვდომა გაათმაგდება და გაადვილდება კურორტ გოდერძიზე. აგრეთვე აჭარის მთავრობამ შესანიშნავად იმუშავა და საინვესტიციო გარემო ძალიან დატვირთულია და კარგია ამ წუთას გოდერძიზე. 10 დეკემბერს როცა ვიყავი მე გოდერძიზე ჩვენ მოვაწერეთ ხელი მემორანდუმს რამოდენიმე კომპანიასთან და ამ წუთას 10 სასტუმრო მშენებლობა არის დაწყებული ან იგეგმება უახლოეს დღეებში დაწყება იმ ხის კოტეჯების პარალელურად ხო რომელიც უკვე დიდი სასტუმრო 100 ნომრიანი 80 ნომრიანი ანუ გაბარიტები იზრდება. რასაკვირველი ის თქვენ რო იყავით 2 წლის წინ იმის მერე ძალიან დიდი სასტუმრო ძალიან საინტერესო იყო მადლობა ამისთვის. 2 წლის წინ ვიყო იმის შემდეგ ძალიან დიდი სასტუმრო შენდება 1 2 მე-3 და 10-ზე ავედით უკვე რაც ფანტასტიკურია იმიტომ რომ ფიქრობ რომ გზის პრობლემის მოგვარების შემდეგ უკვე გოდერძი იქნება ერთ-ერთი საუკეთესო დასასვენებელი ადგილი საქართველოში და თვითონ კურორტს აქვს უმაღლესი ხარისხის თოვლი, ძალიან ბევრი ადამიანი ვით ფრირაიდერი ესე ვთქვათ ვისაც არ უყვარს სათხილამურო ტრასაზე სრიალი, გაკვალურზე სპეციალურად ჩადის გოდერძიზე, რათა ისრიალოს იმ თოვლზე, რომელიც აქვს გოდერძის, რაც უმნიშვნელოვანესია და ძალიან დიდ პერსპექტივას უჩენს თვითონ კურორტს. იგივე შოუმფრენის გამოყენებით გზასანამ შესაძლებელია არა ამ წუთას არის უკვე ჩვენაირი თოვსატკეპრი მანქანა, რომელიც დადის ასე ვთქვათ მოძრაობს ზარზმიდან გოდერძის მიმართულებით, როგორც მახსოვს 20 ლარის ბილეთი ამით მგზავრობის და ძალიან პოპულარულია ყოველდღე 2 რეისს აკეთებს და დადის ხალხი. იქ ხალხი როგორ ხდება ხო? შიგნით კაბინა აქვს და კაბინა აქვს, შიგნით 10 კაციანი კაბინა აქვს და შიგნით მანქანის კაბინაში, ხო? კი ბატონო, არა მე მანქანის არის ცალკე კაბინა მგზავრებისთვის და იმითი მოძრაობენ. მნიშვნელოვანია კიდე რომ გოდერძის ქონდა განაშენების რეგულირების გეგმა და ინვესტორები მთავრობასთან ერთად ამ გეგმას არ არღვევენ და ფიქრობ რომ ძალიან კარგია რომ მივყვებით განაშენების რეგულირების გეგმას. აგრეთვე წელს გაკეთდა კილომეტრ-ნახევარი შიდა გზა განათებით, რომელიც გოდერძის კირეზოტმა გააკეთა და თვითონ კურორტი გოდერძი ბევრად უფრო საინტერესო და მიმზიდველია ვიდრე იყო გახსნის პერიოდში. ეს თვალშისაცემია როგორც კი ჩახვალთ და ნახავთ. გასაგებია. დავამატეთ კიდევ 2 პატარა საბაგირო გოდერძიზე, საბავშვო არეალი, რათა გოდერძიზე ვინც არის ის სრიალი რომ პატარა საბაგიროებით ასე ისარგებლონ და ჯერ გამოცდილება მიიღონ სრიალს და შემდეგ გადავიდნენ უკვე დიდ საბაგიროებზე და ფიქრობთ რომ ნელ-ნელა ეს კურორტი ხდება უფრო და უფრო კარგი. გასაგებია, მით უმეტეს ნამდვილად დიდი პერსპექტივა აქვს. თავისებური სილამაზისა და ხიბლის მქონია თოვლის ფაქტურის თავისებურებასთან ერთად.
ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილი მივახლოვდა დასასრულს, რამდენიმე წუთიანი სარეკლამო პაუზის შემდეგ კვლავ განვაგრძობთ დიალოგს და ძირითადად ვისაუბრებთ ამჯერად უკვე ბაკურიანსა და გუდაურზე. გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. ზაზა ჭითანავასთან ერთად. ვუსმენთ ერთმანეთს. ვაგრძელებთ გადაცემას, პირდაპირ ეთერშია გადაცემა ვუსმენთ ერთმანეთს, ჟურნალისტი ზაზა ჭითანავა გახლავართ და დღეს კიდევ ერთხელ შეგახსენებთ გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენ საუბრობდით ზამთრის კურორტებზე და ინტერაქტივის კითხვის შემდეგი, როგორ აფასებთ ზამთრის კურორტების პოტენციალს ჩვენ ქვეყანაში 2092-1188 ან 2092-1199 ბატონი სანდრო ონოფრიშვილი სტუმრობს მთის კურორტების განვითარების კომპანიის ხელმძღვანელი, რომელთან ერთადაც ჩვენ ვისაუბრეთ მესტიაში ახლად გახსნილ საბაგიროზე, მესტის და ზოგადად სვანეთის ზამთრის კურორტების პოტენციალზე, გოდერძიზე, ახლა კი დავიწყოთ გადაცემის მეორე ნაწილში დიალოგი გუდაურით. არა, ბაკურიანით და გუდაურით დავასრულოთ. ბაკურიანი შარშან, ასე ვთქვათ, ეპიცენტრში იყო მოვლენების იმ ხრივ, რომ გარკვეული სიახლეები შევთავაზეთ მოსახლეობას და აი ამ სიახლეებმა მიტარბი იყო, ასე ვთქვათ, ზამთრის სეზონების მთავარი საპრეზენტაციო ობიექტი გასულ წელს. რა ხდება ამ დროისთვის ბაკურიანში? ბაკურიანში მოგახსენებთ, რომ გვაქვს რამოდენიმე სიახლე. ეს არის, რომ 28-ში გაიხსნება ბაკურიანის ცენტრში პოლიციის გვერდზე კინოთეატრი დიდველის შენობაში გაიხსნება საინფორმაციო ცენტრი, სადაც შესაძლებელი იქნება აგრეთვე როგორც კინოს ბილეთების ყიდვის, აგრეთვე სკიპასების ან აბონემენტების ყიდვისაც და აღარ მოუწევთ ან აქვს საშუალება რომ რიგში არ ჩადდნენ კურორტის მიმდებარე ტერიტორიაზე საბაგიროებთან და აგრეთვე არის დანიშნულოვანი არის საინფორმაციო ცენტრი, რომელშიც შეუძლია ადამიანს მივიდეს და ამოუწურავ ინფორმაცია მიიღოს თუ რა ხდება ჩვენ სამ სათხილამურო არეალში, დიდველზე, კოხტაზე და მიტარბზე, იმ წუთას არის თუ არა სადმე ქარი, არის თუ არა საცობი, რიგია თუ არა, ყველაფერი ესაც აინტერესებს ვიზიტორს, ყველაფრის ამ ინფორმაციის მიღება შეიძლება ამ დაწესებულებაში, ამ შენობაში 28-ში გავხსნით უკვე, დაიწყებს ფუნქციონირებას. შემდეგი არის რომ ჩვენ ბაკურიანის განვითარების გეგმა შემუშავდა და ამ წუთას მიდის ეკონომიკის სამინისტროში მისი განხილვა და ვფიქრობთ რომ ეს არის ბაკურიანის მომავალი და ძალიან საინტერესო განაშენების რეგულირების გეგმა გამოდის და განვითარების გეგმა. აგრეთვე ბაკურიანში ჩვენ გავაკეთეთ დავასრულეთ უკვე პროექტირება ბიატლონის ინფრასტრუქტურის, რომელიც იაგოროს ველზე განხორციელდება და არის სარეკრეაციო ზონა, კიდევ უფრო სარეკრეაციო ზონა იქნება, ასე ვთქვათ, ორმაგად სარეკრეაციო ზონა იქნება ბაკურიანისთვის, იმიტომ რომ ჩვენ გვექნება დაახლოებით 11 კილომეტრი სასიარულო გზა, საფეხმავლო ბილიკი, ასე ვთქვათ, აქედან 4 კილომეტრი იქნება მოასფალტებული, რომელიც ბიატლონში ჭირდება. ჩვენ ვფიქრობთ, ეს იქნება ღამის განათებით და იქნება სასეირნო პარკი, აგრეთვე იქნება ხელოვნური ტბა, ხელოვნური წყლის რეზერვუარი, არის სტადიონის ადგილი, არის დიდი პარკინგები და ვფიქრობ, რომ ძალიან პოპულარული იქნება სასეირნოდ ბაკურიანში, როგორც ზაფხულში, ისე სავარჯიშოდ ზამთარში. კიდევ ერთი სიახლეა მუნიციპალური განვითარების ფონდთან ერთად, ინფრასტრუქტურის სამინისტროსთან ერთად ხორციელდება ჰოკეის დარბაზის მშენებლობა პროექტირება ბაკურიანში 25-იანების მიმდებარე ტერიტორიაზე. ამ წუთას მიდის პროექტირება და უახლოეს მომავალში მშენებლობაც დაიწყება, ზაფხულში უკვე დაიწყება მშენებლობა ჰოკეის დარბაზის. ეს იქნება გათვლილი 3000 ადამიანამდე ტევადობის დარბაზი, რომელსაც ექნება ყინულის მოედანი, აგრეთვე ჩვენი დაჟინებული თხოვნა იყო და გაითვალისწინეს და კელინგის ორი გზაც ექნება დარბაზს და როგორც სპორტული თვალსაზრისით იქნება დატვირთული, აგრეთვე საღამოობით მოციგურავებისთვისაც იქნება მშვენიერი გასართობი ცენტრი, სადაც იქნება კაფეებიც, შეიძლება ბოულინგიც გაკეთდეს და ვფიქრობთ, რომ ეს დაწესეს შენობა იქნება კიდევ ერთი საღამოს გასართობის საშუალება ვიზიტორებისთვის და სპორტსმენებისთვის მთელი დღის განმავლობაში შესაძლოა ივარჯიშონ
ჩვენ როგორც ისეთ ყავს ჰოკეის ეროვნული ნაკრები, რომელიც ძალიან მაგარი ბიჭები არიან და მათ უკვე ექნება ტყინულის მოედანი, რომელიც რუფასოვანი იქნება და იქნება რასაკვირველია ეს ოლიმპიური სტანდარტების. აგრეთვე მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ ბაკურიანში კარგი სიახლე გვაქვს მოთხილამურეებისთვის, ეს არის რომ კოხტის მთა დავაკაშვილეთ მიტარბის მთას, რაც ბაკურიანის კურორტი არსებობს, ასე ვთქვათ, ვერადოს ვერ მოხერხდა ამ გზის გაჭრა, თუმცა ჩვენმა თანამშრომლებმა შეუძლებელი შეძლეს და მოახერხეთ და უკვე სათხილამურო გზით დააკავშირდება უკვე კოხტა მიტარბი, ანუ იმის თქმა მინდა რომ ორივე მთაზე შეგიძლია სრიალი და თხილამურების მოხსნის გარეშე, ასე ვთქვათ. და ეს მოთხილამურისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ უფრო პოპულარული გახდეს რასაკვირველია. გისმენთ ბატონ სანდრო და მახსენდება 90-იანების ბოლო 2000-ის დასაწყისი, როდესაც სტუდენტობის დროს იანვარს არ ვაცდენდი როგორც წესი და თხილამურით ოპტიმუმი იყო კოხტიდან რომ დავეშვებოდი 25-იანამდე გადავდიოდი და იქით მეტი ვერა და საღამოობით კიდე, ნუ ეხა თიძე ჩამოსათვლელი დისკოტეკას რო რთულად ვუწოდებ ესეთი ადგილი რამდენიმე იყო და ერთხელაც რო გაიხსნა ფიგურული სრიალისტვის მოედანი, რომელიც საკმაოდ უღროჩოხური იყო და არასწორი, თუმცა ძალიან დიდი რიგი იდგა და მოთხოვნილება იყო და ახლა როცა ამბობთ რომ ასე თუ სწორად ვამბობ ზამთრის ოლიმპიური თამაშების შესაბამისი სტადიონი იქნება, სრულად დაცული იქნება, ანუ ამ დარბაზს შეიძლება ნებისმიერი ჩემპიონატის ჩატარება, რაც არის მოთხოვნილი მსოფლიო სტანდარტებით. ეს ყველაფერი რო ჩავედი და ამ ყველაფერს რო ვხედავს, ხო არის. თან რო გისმენთ რაღაცა გონია რომ ჩვენთან როგორ ამ დროს ეს ყველაფერი გამოდის რომ ჩვენთან არის და ეს პროგრესი რაც მსოფლიო ტექნოლოგია, რასაც იძლევა თანამედროვე ტექნოლოგიები, მსოფლიო განვითარების ტენდენციები აბსოლუტურად ჩვენთან არის დაუგვიანებლად, ასე ვთქვათ, ამ მიმართულებით, ხო? კი ბატონო. ერთი მნიშვნელოვანი დეტალია ბაკურიანზე, ეგრეთ წოდებული 25-იანები, რომელიც ძალიან პოპულარულია საქართველოში, კერძო საკუთრებაა და ჩვენ თხოვეთ და ურჩიეთ კერძო მისაკუთრებს და მიიღეს მათ ეს ჩვენი რჩევა და რენოვაცია განახორციელეს ამ საბაგიროების და არის სრულიად ახალი ორი საბაგირო, აგრეთვე დააყენეს დამცავი ბალიშები, ბადეები, ნიშნები, რაც ევროპული სტანდარტის არის და მე მინდა მათ დიდი მადლობა გადაუხადო და ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან დიდი გარღვევა, იმიტომ რომ კერძო ინვესტორმა ასე ვთქვათ, ფეხი აუწყო თანამედროვე რეალობებსა და გადაწყვეტილება და იზრუნა მის მომხმარებელზე, რომ უფრო დაცული ყოფილიყვნენ მომხმარებლები და კლიენტები და ვფიქრობთ, რომ განახლებული 25-იანებში რომელიც ჩახვალთ არინანებთ, იმიტომ რომ ყველაფერი არის სტანდარტის შესაბამისი. მით უმეტეს რომ ღამის რეალისტვისაც იქ იყო ხოლმე ეს განათება და ალბათ ახლა ეს ყველაფერი უფრო მაღალ დონეზე შესაძლებელია ეხაც მით უმეტეს რომ ჩვენ დავამატეთ მეორე ფაზა განათების და უფრო განათებულია და დიდველი ცნობილია დიდველი სტრასა რომ ფერადი განათება გვაქვს ლედი და ასე ვთქვათ ძალიან პოპულარულია მოთხილამურეებში. თან ეკონომიური თან განათება. თან ეკონომიური თან განათება, კი ბატონო. გასაგებია. ნუ გადმოვინაცვლოთ გუდაურისკენ, რომელიც განთქმულია თავისი პოტენციალით, სათხილამურო პოტენციალით და საკმაოდ პოპულარულია უცხოელ ტურისტებში. კიდევ კი ბატონო, გუდაურში ძალიან კარგად მოგვითოვა. თოვლის პრობლემა აღარ არის და იმედია მთელი სეზონი არც გვექნება. ეს იყო ძალიან კარგი ამიდი და შესანიშნავი ტრასები, როგორც მეუბნებიან ტურისტები, როგორც გვეუბნებიან და გვაცნობებენ და იყო საკმაოდ ბევრი ხალხი, ველოდები უფრო ბევრ ხალხს, ჯავშნები არის იანვრის ბოლომდე უკვე 100% მთელ გუდაურში, იანვრის ბოლოდან თებერვლიდან უფრო სწორად არის 60%-ზე მეტი ჯავშანი და ვფიქრობ, რომ ისიც 100%-ზეავა და ჩემის აზრით წლევანდელი წელიც იქნება უფრო უკეთესი ვიდრე შარშანდელი ვიზიტორების რაოდენობაში, იმიტომ რომ ამ ეს ჯავშნები მაგის საფუძველს გვაძლევს. რა სიახლეები იქნება გუდაურში, ეს არის რომ 6 იანვარს გუდაურში შობას იქნება ნინო ქათამაძის კონცერტი და ყველას ვეპატიჟებით. ანუ საღამოს 7-ზე საათზე, დიახ, 6 საათზე იქნება და ყველას ვეპატიჟებით. აგრეთვე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ინფრასტრუქტურის სამინისტროსთან ერთად დავიწყეთ
და ახორციელებს ამ პროექტს ინფრასტრუქტურის სამინისტრო მუნიციპალური განვითარების განვითარების სააგენტოსთან ერთად რომ კობი გუდაურის საბაგირო შენებლობა დაწყებულია ეს არის ამიერკავკასიაში ყველაზე გრძელი ასე ვთქვათ საბაგირო შენებლობა 7.5 კილომეტრიანი ორი საბაგირო მონტაჟდება 2018 წლის ბოლოს უნდა დამთავრდეს ეს პროექტი და ჩაეშვას ექსპლუატაციაში აგრეთვე გაერთიანებული წყლის კომპანია ჩვენთვის ხელოვნურ რეზერვუარს აშენებს 100,000 კუბიანს რომელიც ეგრეთ წოდებულ ტბას რომელიც თოვლის დეფიციტურობის შემთხვევისთვის გათოვლიანების სისტემის მეორე ფაზას ვასრულებთ ჩვენ წელს უკვე მოლაპარაკებებს ვაწარმოებთ სოფლიოში საუკეთესო გათოვლიანების სისტემის კომპანიებთან და წელს დავამონტაჟებთ ახალ ტრასებზე ასე ვთქვათ და უკვე ამითი ჩვენი აზრით თოვლის სიმცირე უკვე მოგვარდება ეს პრობლემა გუდაურში რადგან უკვე სადაც ყველაზე უფრო გვიჭერს შუა წელში გუდაურის იქ ვამონტაჟებთ ამ გათოვლიანების სისტემას აგრეთვე ჩვენ ვაპირებთ რომ გამოვცვალოთ რენოვაცია გავაკეთოთ პირველის და კუდების საბაგიროების რომლებიც ყველაზე პოპულარულია ასე ვთქვათ ჩვენს ვიზიტორებში ამ წუთას მათ აქვთ წარმადობა 1000 ადამიანზე საათში და ჩვენ გვინდა გავასამაგოთ ასე ვთქვათ რომ რაც შეიძლება რიგები ნაკლები იყოს სმენელია ხაზე კურსესმენი მოვირგოთ მოусმინოთ საღამოში და ვისა გისმენთ გამარჯობა ბატონო გამარჯობა თუ შეიძლება მოკლედ დავუსვით ესეთი კითხვა მაქვს ეს ყველაფერი კარგია მაგრამ აი თუ არის იმის საშუალება რომ ეხლა მაგალითად ზუსტად იმ მაღალმთიან რაიონში ზამთრის ტურისტთან დაკავშირებით რომელიც შეიძლება ასევე სამსახუროს ინე საფულის ტურის ნაწილობრივ აი პოპულარულ ფილმის ბრენდების წარმომადგენლები ჩამოვიდნენ თავიანთი მცირე საწარმოებით რომელიც სულ უპრეცელობა შეეხება მაგალითად რომლებიც გამოუშვებენ სპორტულ დასაცმელს ფუტკერს კუდებს კერპერს თხილამურებს აი როგორც არის მაგალითად ჩვენთან ვიცი 2016-ში შემოვიდა Nike Adidas დიდი მადლობა გთხოვთ კონკრეტული ბრენდების დასახელებისგან თავი შევიკავოთ სარეკლამო კანონის მხრივ და პრინციპში იდეა გასაგებია ცნობილი ბრენდებისთვის სამუშაო სამრეწველო სივრცეების დათმობა, მაგრამ არ მგონია ხარჯის გაზრდის მხრივ ასე ვთქვათ თაში ავიდნენ, როდესაც ბარშიც გვაქვს ადგილები მთავარია მობრძანდნენ და მაგრამ გეტყვით რომ ფირმას არ დავასახელებ, მაგრამ სოფლიოში ერთ-ერთი ძვირადღირებული ბრენდი შემოდის გუდაურში და 11 იანვარს აზეიმოდ გავხსნით ამ მაღაზიას ასე ვთქვათ არ მათქვევით ეხა ბრენდის თორე გეტყვი დიდი სიამოვნებაა მაგრამ სოფლიოში ერთ-ერთი ძვირადღირებული და პოპულარული ბრენდი შემოდის გუდაურში ჩვენ ინფრასტრუქტურულ საკითხებზე ვსაუბრობდით მოკლედ ვეცდები დაგისვათ კითხვა რომ დრო დაგვრჩეს ასე ვთქვათ 2 წუთი გვაქვს კიდევ საბოლოოდ გზა გუდაურამდე არის მაგრამ ყოველთვის ამ გზაზე პრობლემა არის როგორც კი ზევით თოვლია როგორც კი გაწმენდა რთულდება მერე საცობი მერე როდესაც შაბათ-კვირაა და მიდიხარ დღე-ნახევრით ნახევარი დღე შეიძლება მოგიწიოს გზაში ამ ხრივ თუ არის რაიმე კი ბატონო ეს არის გლობალური პრობლემა ასე ვთქვათ არ არის ესე ვთქვათ ერთი დღის გადასაწყვეტი არა ვარ გუდაურ თბილისშიც ასე თბილისშიც ზუსტად ასე ვართ მაგრამ ფიქრობ რომ ამ წუთას ახლა გუდაურში არის 500 მანქანიანი პარკინგი სრულიად უფასო მხოლოდ ერთ ადგილას და კერძო სექტორმა გააკეთა ახალი პარკინგი გონდოლის მიმდებარე ტერიტორიაზე რომელიც ფასიანია აგრეთვე ჩვენ გვაქვს კიდე რამოდენიმე ადგილას პარკინგები ფიქრობ ვინც ასვენიშნებს მანიშნებლებს და ემორჩილება ის პარკინგის პრობლემა არ აქვს მაგრამ თქვენ რასაც ამბობთ ის სულ სხვა პრობლემაა და ამისთვის თავრობამ ზუსტად მაგიტომ დაიწყო პროექტირება რომ კობი გუდაურის ავლით გააშენდეს გვირაბი რომელიც ამ ძიმე ტექნიკას და ტრაილერებს ეგრეთ წოდებულს რომ გამტვირთავს და ტრანზიტული მოძრაობა სხვა მიმართულებით განხორციელდება ხო? კი ბატონო, ეს არის რამოდენიმე პროექტი იწერება, ხა ერთ-ერთია ქვეშეთი კობი, რომელიც ჩემთვის ყველაზე ოპტიმალური მგონია, თუმცა ამას სპეციალისტები დაადგენენ და მე ვფიქრობ 60 წელიწადში ეს გვირაბი ფუნქციონირებას დაიწყებს და ერთი კარდინალურად შეცვლის სურათს გუდაურში, იმიტომ რომ უკვე მოგვეწყობა შესაძლებელი გვექნება რომ ბორდიურები გავაკეთოთ, სასეირნო არეალები გავაკეთოთ და ასე შემდეგ რაც კარდინალურად
უკეთესობის კი შეცვლის გუდაურის იერსახეს. ამ დროისთვის გუდაურში სათხილამურო ტრასის საერთო სიგრძე რამდენია? 70 კილომეტრამდე. თუმცა ეს არის მარტო სათხილამურო ტრასა და უამრავი, ასე ვთქვათ, გაუკვალავი ტრასები. რითაც უნიკალურია გუდაური. რაც ასე ფასობს ზოგიერთი მოთხილამურის თვალში. კი ბატონო. დიდ მადლობას მოგახსენებთ. მადლობა თქვენ. დიდი მადლობა მოწვევისთვის. იმისთვის რომ მობრძანდით და წარმატებულ სეზონს გისურვებთ, პოტენციალი გვაქვს, პოტენციალის გამოვლენისთვის მუშაობა მიმდინარეობს და იმედი მაქვს, რომ ეს ყველაფერი სწორი, ოქროშუალედით განხორციელდება, ისე რომ ქვეყანამ მაქსიმალური შედეგები მიიღოს, როგორც ადგილობრივი, ასევე ჩამოსული ტურისტების მხრიდან და ტურისტებისთვის. ურმესი მადლობა. მადლობას მოგახსენებთ იმისთვის, რომ ვუსმენთ ერთმანეთს, ხვალ კი გადაცემა ვუსმენთ ერთმანეთს კვლავ განაგრძობს მუშაობას უკვე 17 საათიანი საინფორმაციო გამოშვების შემდეგ ტრადიციულად და კვლავ გექნებათ საშუალება დაარეკოთ და პირდაპირ ეთერში აქტიუროთ. ურმეს მადლობას მოგახსენებთ ბატონო სანდრო, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა რომ ვუსმენთ ერთმანეთს. გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით 292 11 88 292 11 99. ვუსმენთ ერთმანეთს.